მოკლედ მერაბი ესეთი სიტუაცია გვაქვს. ამ წუთას ეს მოშლილია. ესეც მოშლილია. აივნის მხარე მოშლილია. ხო და რჩება მარტო ეს. ეხლა ამას ვშლით. ჩავიდეთ ეხლა გავიხედოთ დაბლა რა ხდება. ეს ეხლა ზემოდან ახალი მოხსნილი რაც არის. ეს დაბლა გვიყრია. ხო და ეს დანარჩენი ძველი რომელიც თავიდან დილით რო დავიწყეთ რომ მოვედით, რომ მოვშალეთ, თან დალაგებული გვაქვს უკვე რომ ეზოში ბარდაკი არ გქონდეს, მაგიტომ თან ვყრით, თან ვალაგებთ. ხედები როგორი იშლება აგერ შენს ხედავ. ეკლესია, ტბა, მთა, რა ვიცი, ამაზე დიდი ბედნიერება ადამიანს რა უნდა.